ყველაფერს რასაც გიყვებით აქ, აუცილებლად შეხვდებით მომავალში, თუმცა მანამდე ნახავთ ციფრულ დაიჯესტში. გამარჯობა. კომპანია Tesla და SolarCity საკმაოდ ნაყოფიერად თანამშრომლობენ და მათი ახალი პროექტი შესაძლოა მათი შერწმის საფუძველიც კი გახდეს. ნახოთ, რას გთავაზობენ ისინი ახლო მომავალში. SolarCity-ის პროექტის ავტორები Elon Musk-ის ჩათვლით უბრალო კონცეფციას ემხრობიან. საჭიროა შენობების სახურავებისთვის არა ენერგეტიკული სისტემების შექმნა, არამედ თვითონ გადასახურების მზის პანელებისგან შექმნა. ამისთვის მაღალტექნოლოგიური სამშენებლო მასალის ფორმატში გადასახური კრამიტი შემუშავდა. წარმოდგენილი პანელების ნიმუშები კერამიკული კრამიტის, მინის ფრანგულის შიფერის, ფაქტურის და მოღუნული ტოსკანური ფილის იმიტირებას ახდენენ. ისინი ყველა გაუმჭირვალეა ქვემოდან ან გვერდიდან შეხედვისას, ამიტომ თქვენ ვერ გაიგებთ სად მთავრდება სახურავი და იწყება მზის ბატარეების მასივი. როგორც Musk-მა განაცხადა, ეს სახურავია, რომელსაც აქვს უკეთესი იზოლაცია ვიდრე ტრადიციულ კონსტრუქციას. გამოიმუშავებს ელექტროენერგიას და ამ დროს უფრო იაფიღირს ვიდრე გადახურვა პლუს მზის ბატარეა. ის საკმარისად მყარია იმისთვის, რომ არც ისე დიდი დარტყმა და ამინდის ცვლილებები გადაიტანოს, რაც პრეზენტაციაზეც დემონსტრირდა. თუმცა Tesla-ს ხელმძღვანელობამ პროდუქტის ღირებულება და ენერგიის გენერაციის მაჩვენებელი არ გააჟღერა. Elon Musk-მა წარმოადგინა იდეალური დანამატი ამ სახურავისთვის, მეორე თაობის აკუმულატორული კომპლექსი Powerwall, იმავე კომპანია Tesla-სგან. ის მოიცავს 14 კვტ/სთ ენერგიას, რაც გათვლილია დღეღამის ცვლილების მოთხოვნაზე 4-5-ანი სახლისთვის. თუ ბატარეებს სახურავის პანელებს მიუერთებთ და სახლს მზიან რეგიონში ავაშენებთ, თეორიულად ენერგიის ულევი წყარო გამოდის. Tesla სიახლეებზე შეკვეთების მიღებას უახლოეს დღეებში იწყებს. მომდევნო თვეს კი კომპანია SolarCity-სთან შერწმის საკითხს განიხილავენ. საინტერესოა, რა მოხდება მაშინ, თუ კომპიუტერული პროგრამა ადამიანივით დაიწყებს საუბარს და თანაც იმ ხმით, რომელიც თქვენთვის ყველაზე სასურველია. ჩვენ ყველა შევეჩვიეთ იმას, რომ იმ შემთხვევაში, როცა ესა თუ ის მკვლევარი ადამიანის მეტყველების სინთეზირებას ცდილობს, მისი ჟღერადობა ცოტაოდენ არაბუნებრივია. ეს გასაკვირი არცაა. კომპიუტერს ხომ ჯერ არ შეუძლია 100%-ით სწორი ინტონაციის, მახვილისა და აქცენტების დალაგება. მოუსმინეთ Siri-სა და Cortana-ს, მათ ჯერ კიდევ რობოტების ჟღერადობა აქვთ. მაგრამ ეს ყველაფერი შეიძლება მალე ერთხელ და სამუდამოდ შეიცვალოს. როგორც აღმოჩნდა, კომპანია Adobe-მ ადამიანის მეტყველების სინთეზის ინოვაციური ალგორითმი შეემუშავა, რომლის ამუშავებასაც ის თავის ერთ-ერთ ახალ პროგრამაში გეგმავს. Adobe-ის ხმასთან სამუშაოდ ერთი პროფესიონალური დამატება უკვე აქვს. ეს Audition-ია. მასში თუნდაც გამოუცდელი მომხმარებელი შეძლებს სწორად დაჭრას, გააუმჯობესოს და შეცვალოს მის ხელთ არსებული ხმა, მაგრამ ამ დამატებას ადამიანის მეტყველების გენერირება არ შეუძლია. Max კონცეფციის ჩარჩოებში, რომელსაც Adobe ყოველ წელს ატარებს, კომპანიის წარმომადგენლებმა მაყურებელს პირველად წარუდგინეს საოცარი ალგორითმი, რომელსაც პრაქტიკულად 100%-ით შეუძლია ადამიანის მეტყველების იმიტირება და ხმის გენერირება ნებისმიერი ადამიანის 20-წუთიანი ჩანაწერის საფუძველზე. პროგრამა ხმის მიწოდების შემთხვევაში საფუძვლიანად გაანალიზებს მას და მალევე ზუსტად ისევე იმეტყველებს, როგორც თქვენ. ამ დროს რთულია გაარკვიო, რომ ეს არ არის ნამდვილი ცოცხალი ჩანაწერი. ალგორითმი იქნება მხოლოდ ნაწილი რომელიღაც პროგრამისა, რომელიც კოდურ სახელწოდებას Project Vocos ატარებს. შესაძლოა, რომ Auditions საბოლოოდ მოუწიოს უარის თქმა ახალი სახელწოდების სასარგებლოდ. ალგორითმი მეტყველების გენერირებას თქვენი აკრეფილი ტექსტის თანახმად შეძლებს. თქვენ რეალურ დროში სიტყვების შესწორების საშუალება გექნებათ. პროგრამა კი მათ მყისიერად ხმამაღლა იტყვის იმ მონაცემების საფუძველზე, რომელიც მას აუდიო ჩანაწერიდან ექნება. ალგორითმი Adobe Research-ის ლაბორატორიის კედლებში შემუშავდა პრინსტონის უნივერსიტეტის მეცნიერების უშუალო მონაწილეობით. გვპირდებიან, რომ ამ რევოლუციური აღმოჩენის შესახებ ახალ ინფორმაციას უახლოეს მომავალში გაგვიზიარებენ. წარმოიდგინეთ, რა იქნება, თუ ჩვენი გაჯეტები ჩვენთან ცოცხალი ადამიანებივით საუბარს შეძლებენ, თან ისეთი ხმით, რომელიც ჩვენთვის ყველაზე მეტად სასიამოვნოა. აი შემდეგ ნახეთ, როგორი იქნება ფარული ჩანაწერები. გადატრიალება მოხდება კინოინდუსტრიაშიც, სადაც გახმოვანების მსახიობები უბრალოდ აღარ იქნებიან საჭირო. რატომ უნდა გადაიხადოს ადამიანმა იმაში, რასაც ჩვეულებრივი პროგრამა შეძლებს გაუმკლავდეს? თუ შინაური ცხოველის ყოლა გსურთ, თუმცა გაწეული ხარჯები და მისი მოვლა გაშინებთ, მაშინ ერთ პრაქტიკულ ვარიანტს შემოგთავაზებთ. რობოტი Yumi, რომელიც გარდა იმისა, რომ არაფერს დაამტვრევს და არ დაღრღნის თქვენს იატაკს, თქვენი სახლის ძალიან კარგი ასისტენტიც გახდება. კომპანია Omate ახლო მომავალში Indiegogo-ს გვერდზე არც ისე დიდი სახლის რობოტის, Yumi-ს გამოსაშვებად სახსრების შეგროვებისთვის პროგრამის ორგანიზებას გეგმავს. სიახლის მთავარი თავისებურება ხმის დამხმარის Amazon Alexa-ს მხარდაჭერა გახლავთ.
მომხმარებლები ბრძანების მეშვეობით მშობლიურ ენაზე შეძლებენ მათთვის საინტერესო ინფორმაციის მოპოვებას. მაგალითად სიახლეები, სტატიები ვიკიპედიიდან, ამინდის პროგნოზი და სხვა. ჩაყენებული დინამიკების მეშვეობით ვებ სერვისის დინებასთან შეერთებისას შესაძლებელია მუსიკალური კომპოზიციის მოსმენაც. რობოტის თავში 5 დუიმიანი სენსორული დისპლეია ჩამონტაჟებული 1280x720 წერტილების გადაწყვეტით. აუცილებლობის შემთხვევაში ინტერფეისის HDMI-ის მეშვეობით გამოსახულება შესაძლებელია კომპიუტერულ მონიტორზე ან ტელევიზორზეც გამოჩნდეს. Yumi's გული პროცესორია 4.13GHz-იანი ARM Cortex-A53 ბირთვით და Mali T720 გრაფიკული დამაჩქარებლით. მოწყობილობას ბორდზე 1GB ოპერატიული მეხსიერება და ფლეშ მოდული მიაქვს 8GB-იანი მოცულობით. აგრეთვე გათვალისწინებულია უკაბელო კავშირის Wi-Fi-ის და Bluetooth-ის 4.0 ადაპტერები. ფრონტალური კამერა ultrapixel რობოტის ვიდეო კავშირის ორგანიზებისთვის გამოყენების საშუალებას იძლევა. კვებას აკუმულატორული ბატარეა უზრუნველყოფს 3500 მილიამპერ-საათის მოცულობით. აგრეთვე აღსანიშნავია ხმის დარეგულირების სენსორული ველი. რობოტის გაბარიტებია 295, 175, 162 მმ. Yumi's ფასი краудფანდინგის კამპანიის ეტაპზე $360. როგორც მოსალოდნელია, მომავალში ღირებულება $600-მდე გაიზრდება. ყველაზე მსხვილი ტაქსების კომპანია Uber-ი გეგმავს გააფართოვოს თავისი მომსახურების სფერო და შექმნას სამყარო, სადაც ჩვენ მძღოლი კორბენდალასები მოგვემსახურებიან. არც ისე შორეულ მომავალში სამსახურში ჰაერის ტაქსით გადაფრენა ჩვეულებრივი მოვლენა გახდება. ამტკიცებს ტაქსის მოძებნისა და დაქირავების მომსახურების პროვაიდერი Uber-ი. ამ კვირაში გამოქვეყნებულ მოხსენებაში Uber-მა თავისი ხედვა გააზიარა მგზავრების ჰაერში გადაყვანის ინდუსტრიის მომავლის შესახებ, რომლებიც არც ისე დიდი თვითმფრინავების მეშვეობით შეძლებენ რამდენიმე წუთში მივიდნენ დანიშნულების ადგილზე, რომლებსაც აფრენა და დაჯდომა ვერტიკალურად შეუძლიათ. საბოლოოდ, როგორც კომპანია აღნიშნავს, ეს თვითმფრინავები უპილოტო გახდება. Uber-ი ბრაზილიაში უკვე გვთავაზობს მგზავრების ვერტმფრენების დახმარებით გადაყვანას. კომპანია მომავალი წლის დასაწყისში გლობალური სამიტის ჩატარებას აპირებს, რათა ჰაერის ტაქსის სერვისის პერსპექტივები განიხილოს. სავარაუდოდ, მათში არც ისე დიდ ელექტრო თვითმფრინავებს გამოიყენებენ, რომლებსაც ვერტიკალურად აფრენა და დაჯდომა შეუძლიათ, რაც გრძელ მანძილზე მგზავრების გადაყვანისას დანახარს შეამცირებს და დროს დაზოგავს. Uber-ი უკვე დაკავებულია ავტონომიური მართვის ტექნოლოგიის შემუშავებით იმ იმედით, რომ ძღოლებზე უარის თქმით დანახარჯებს შეამცირებს. ჰაერში გადაყვანის გამოძახებითი მომსახურების შეთავაზებით ახალი ერა იწყება, რომლის გადალახვასაც კომპანია ახლო მომავალში გეგმავს. დააღიღო მანიგი წყალი მლაშეი ზღვისა და აქცია მტკნარ წყლად. ციფრული დაიჯესტი, თავი მეოთხე, ეპიზოდი მეექვსე. ამერიკული კომპანია Eco H2O Innovation სტარტაპის მიზანია ენერგოდამოუკიდებელი კომპაქტური დანადგარის მოწყობილობა Saros-ის შექმნა, რომელიც ოსმოსის უკუგდების სისტემის მეშვეობით ზღვის წყალს მტკნარად გადააქცევს. Saros-ი სპეციალურად მტკნარი წყლის დეფიციტიანი კუნძულებისთვის შემუშავდა. დამამტკნარებელი დანადგარების უმრავლესობა წიაღისეული საწვავის წყლის ხარჯზე მუშაობს. მოწყობილობისთვის ენერგიის წყარო ზღვის ტალღებია. მათი დახმარებით ოსმოსის უკუგდების სისტემით ზღვის წყლის გადაკაჩვა ხორციელდება. მტკნარად ქცეული წყალი შემდგომ მილით ნაპირს მიეწოდება. პრინციპი, რომლის მეშვეობითაც Saros-ი მუშაობს, ახალი არაა. რამდენიმე წლის წინ კანადაში ანალოგიური მოწყობილობა Odyssey შექმნეს. კომპანიის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ უპირველეს ყოვლისა ყურადღება უბრალოდ დამამტკნარებელი სისტემის შექმნაზე გაამახვილეს. მომავალში ისინი შესაძლოა ნავთობის ჩაღვრის შემდეგ წყლისა და აგრეთვე პლასტიკის გაწმენდის სისტემის შექმნით დაკავდნენ. ახალმა Eco H2O-მ პუერტო-რიკოსა და ჰაიტიზე საპილოტო პროექტების რეალიზაციისთვის საჭირო სახსრების მოსაძიებლად კამპანია დაიწყო. ჩინეთის არმიას ახალი გამანადგურებელი G-20 შეემატა, რომელიც, როგორც ამბობენ, საკმაოდ გავს მახასიათებლებით ამერიკულ Raptors. საინტერესოა, რა კავშირშია ეს ფაქტი იმასთან, რომ წელს ჩინეთის მოქალაქე დააკავეს ამერიკულ ბაზაზე დოკუმენტების მოპარვის მცდელობის გამო. ჩიჟუჰაიში ტრადიციულ ავიაშოუზე ჩინურმა სკანდალურმა მეხუთე თაობის გამანადგურებელმა G-20-მა საჩვენებელი ფრენა ჩაატარა. ის თავისი განთქმული წინამორბედის ამერიკული F-22, F-35-ის და რუსული T-50-ის შემდეგ მსოფლიოში მეოთხე გახდა.
მრავალი სამხედრო ექსპერტის აზრით G-20-ის გამოჩენა სამხედრო საჰაერო ძალების წარმატებაა. ამერიკელები ახალი ჩინური თვითმფრინავის ცალკეულ ელემენტებს განიხილავენ, როგორც პლაგიატს F-22-დან, თითქოს ამერიკული სამხედრო საიდუმლოების მოპარვის შედეგად. ასეთი ბრალდებები საფუძველს არაა მოკლებული. ამ წელს 51 წლის ჩინელი მოქალაქე სუბინი ამერიკული კონფიდენციალური სამხედრო დოკუმენტების მოპარვის მცდელობისთვის იყო ბრალდებული, რომელთა შორისაც F-22-ის და F-35-ის ნახაზებიც იყო. როგორც ანალიტიკოსები ამტკიცებენ, ახალი ჩინური გამანადგურებლის ღირსებებზე, მითუმეტეს კონკურენტებთან მის უპირატესობებზე საუბარი ჯერ ადრეა. მაგრამ ჩინეთი სერიოზული ამბიციებითაა ახსავსე, კონკრეტულად იმით, რომ მომდევნო 10 წელს ავიაციაში ამერიკის შეერთებულ შტატებს გაუსროს. მიუხედავად იმისა, რომ Call of Duty-ის ტრეილერის ნახვის შემდეგ გეიმერებს იმედები გაუძრუდათ და საყვარელი თამაშის დასამარება იგლოვეს, აღმოჩნდა, რომ საერთოდ შავები უნდა გაიხადონ და გამარჯვებაც კი აღნიშნონ. The needs of our planet were greater than she could supply. Personalur computer-ze PlayStation 4-ze da Xbox One-ze shooter Call of Duty Infinite Warfare-is release-i shedga. ეს სერიის მე-13 ძირითადი თამაშია, რომლის შექმნაზე Modern Warfare-ის და Ghost-ის ავტორის სტუდია Infinity Ward მუშაობდა. პირველი Modern Warfare-ის ახალი გამოცემა დღეს უკვე ხელმისაწვდომია, მაგრამ მისი შეძენა მხოლოდ Call of Duty Infinite Warfare Legacy Edition-ის შემადგენლობაშია შესაძლებელი. თამაშის სიუჟეტური ხაზი კაპიტან ნიკ რეიესზე გვიყვება, რომელმაც უნდა უმეთაუროს კოალიციის გადარჩენილ ძალებს უმოწყალო მოწინააღმდეგეებთან ბრძოლაში და გადალახოს ღია კოსმოსის სასიკვდილო საშიშროებები. აგრეთვე პროექტში ტრადიციული ზომბი რეჟიმიც არის. ამჯერად ის 80-იანების სტილის ატრაქციონებით, ამერიკული გორაკებითა და სათამაშო ავტომატებითაა გაფორმებული. პრესა Infinite Warfare-ით კმაყოფილი დარჩა. PlayStation 4-ის ვერსიის 26 რეცენზიის საფუძველზე საშუალო ქულამ 100-დან 91 შეადგინა. Impulse Gamer-ის ავტორმა არიძუნცა 5-დან 5 და თავის აღფრთოვანებულ რეცენზიაში ფანტასტიკური გეიმპლეი, შესანიშნავი ისტორია და შთამბეჭდავი მულტიპლეიერი შეაქო. Venture Beat-ის რეცენდენტი მას ეთანხმება. მისი სიტყვებით Infinite Warfare-მა Ghost-ის ჩაძირვის შემდეგ ბევრი რამ ისწავლა და გარკვეულ რისკებზე წავიდა, რომელთა წყალობითაც შუთერი სერიის მოძულეებსაც კი მოეწონებათ. GameSpot-ზე განხილვისას ავტორი მოხარული იყო საუკეთესო კამპანიით, დასამახსოვრებელი პერსონაჟებით და აგრეთვე ზომბი რეჟიმითაც, მაგრამ მულტიპლეიერს ის სუსტ შემადგენელ ნაწილად თვლის. მინუსებში მან ჩათვალა მატჩებში კოსმოსური ბატალიებისა და ინოვაციების არარსებობაც და დაწერა 10-დან 8. The Six Axis-ზე Infinite Warfare-მა 10-დან 7 მიიღო. კამპანიაში რამდენიმე იაფასიანი ილეთის, ზომბი რეჟიმში სირთულეებისა და მულტიპლეიერის გამო, რომელიც Black Ops 3-ს ძალიან წააგავდა. Let's go give him hell. Hey, should be a blast. Turn the ship around! The pilot of this ship, it's my job to make sure that we get back. I gave you a direct order! If you don't make that kind of choice, you have no place being in command. Altitude's down! It's time to raise the black flag and start cutting throats. James Webb-ის კოსმოსური ტელესკოპი უკვე თითქმის მზად არის მისიის დაწყებისთვის, რომელიც 5-დან 10 წლამდე გაგრძელდება და მას დარჩენილი აქვს მხოლოდ ტესტირებების გავლა, რომელიც 2018 წლამდე დასრულდება. NASA-ს თავკაცი Charles Bolden-ი გვამცნობს, რომ კოსმოსური ტელესკოპის James Webb-ის აწყობა მთლიანად დასრულებულია. ახლა ამერიკული კოსმოსური სააგენტოს სპეციალისტები მის ტესტირებას იწყებენ. ტელესკოპის მუშაობაში ჩაშვების წინ მრავალი სხვადასხვა ფაქტორია გასათვალისწინებელი, რომელთაც მის შრომის უნარიონობაზე გავლენის მოხდენა შეუძლიათ. ამიტომ James Webb-ი ახლა მკაცრი ცდების ქვეშაა, რომელთა განმავლობაშიც ინჟინერები შეიტყობენ მზად არის თუ არა ტელესკოპი მუშაობისთვის. მნიშვნელოვანია იმის გაგება, თუ როგორი მოქმედებს მასზე კოსმოსში გაშვება, დაზიანდება თუ არა მისი სისტემების სტარტისას, გამოვლენ თუ არა მწყობრიდან მისი მოწყობილობები. ტესტირება უნდა გაიაროს ტელესკოპის შუშამაც, ამიტომ მისი ფორმებისა და ნაწილების მდგომარეობის გაზომვა შემოწმების დაწყებამდე და მის შემდეგაც საკმაოდ დიდ დროს წაიღებს. ტელესკოპ James Webb-ის სახელწოდება NASA-ს მეორე დირექტორის პატივსაცემად მიენიჭა, რომელიც სააგენტოს გასული საუკუნის 60-იან წლებში ხელმძღვანელობდა. James Webb-ი დღევანდელ დღეს ყველაზე დიდი კოსმოსური ტელესკოპია. მისი შუშის დიამეტრი 6.5 მეტრია, როცა ტელესკოპ Hubble-ის შუშის დიამეტრი მხოლოდ 2.4 მეტრს შეადგენს. ახალი ტელესკოპი ხმარებაში 2018 წლის შემოდგომაზე ჩაეშვება.
გრავიტაციული ტალღების არსებობას ჯერ კიდევ ეინშტეინი ვარაუდობდა და მას ფარდობითობის თეორიით ხსნიდა. სულ რაღაც ერთი წლის წინ კი მსოფლიო კიდევ ერთხელ დარწმუნდა, რომ ეს ადამიანი ნამდვილად იყო გენიოსი და ახლა ამ აღმოჩენის გამოყენებაზე ფიქრობენ. როგორც აღმოჩნდა მცდელობების მთელი საუკუნე და შედეგი გრავიტაციული ტალღების აღმოჩენაც მხოლოდ ნახევარი საქმეა. დარჩა გასარკვევი, თუ რა უნდა უყოთ ამ ტალღებს. ამ კითხვაზე პასუხისთვის ევროპული კოსმოსური სააგენტო 2024 წელს კოსმოსური მისია ELISA-L3-ის განხორციელებას გეგმავს. გრავიტაციული ტალღების არსებობა თეორიულად ჯერ კიდევ მეოცე საუკუნის დასაწყისში იყო დასაბუთებული აინშტაინის მიერ ფარდობით თეორიაში, მაგრამ მათი აღმოჩენა შესაძლებელი მხოლოდ 2015 წლის სექტემბერში ლაზერული დეტექტორების მეშვეობით გახდა, რომლებიც იტალიაში პიზას ახლოს ევროპულ გრავიტაციულ ობსერვატორიაში დააყენეს. გრავიტაციული ტალღების აღმოჩენა ფარდობითობის თეორიაში მათ ძირითად როლს ამტკიცებს და მეცნიერებს სამყაროს ბუნების გაგების უნიკალურ შესაძლებლობას აძლევს. სხვა სახის გამოსხივებებისგან განსხვავებით გრავიტაციული ტალღები არაფრით არ იბლოკება. უпроსტორად მათ რენტგენური სხივების მსგავსად ხარვეზების გარეშე ნებისმიერი მიმართულებით გავრცელება შეუძლიათ. გრავიტაციული ტალღების მეშვეობით მეცნიერები დროსა და სივრცეში ზუსტად დანახვას შეძლებენ. სამწუხაროდ მათი აღმოჩენა ძალიან რთულია, რადგან საკმარისი ამპლიტუდის ტალღების გენერაციისთვის კოსმოსური მასშტაბების მოვლენებია საჭირო. მაგალითისთვის 2015 წელს აღმოჩენილი სიგნალი ორი შავი ხვრელის შერწყმის გამოძახილი გახდა, რომელთაგან თითოეული მათგანი მზეს 30-ჯერ აღემატება. სირთულეებს კიდევ მიწის დეტექტორების შესაძლებლობებიც ემატება, რომლებიც შეზღუდულია 100 ჰერცამდე სიხშირით. პრობლემას კოსმოსური ობსერვატორია და რამდენიმე თანამგზავრი გადაწყვეტს, რომლებიც ერთმანეთისგან ძალიან დიდი მანძილით იქნება დაშორებული და რომელთა შორისაც ლაზერულ კავშირს დაამყარებენ. მისი მეშვეობით, როგორც მეცნიერები თვლიან, შესაძლებელი გახდება ტალღების დაფიქსირება 1 ჰერციდან 0.1 მეგაჰერცამდე დიაპაზონში. საერთო ჯამში მკვლევარები ყურადღების გამახვილებას გალაქტიკის ცენტრში შავი ხვრელების შესწავლაზე აპირებენ, რომელთა ზომები მზისას მილიარდჯერ აღემატება. ამიტომ ევროპული კოსმოსური სააგენტო მიღწეულ წარმატება ლაზერულ ინტერფერომეტრიულ კოსმოსურ ანტენა ლიზაზე შეჩერებას არაპირებს, რომელიც ხმარებაში 2015 წლის დეკემბერში გაუშვეს. როგორც NASA სპეციალისტები თვლიან, ანტენამ თავისი პირველი ორი თვის მუშაობისას საკმაოდ საიმედო შედეგები უჩვენა. 2024 წლის კოსმოსურ მისიას ზუსტად ეს შედეგები დაედება საფუძვლად. NASA-მ საერთაშორისო კოსმოსური სადგურის უნიკალური კადრები გაავრცელა, რომელსაც რაღა თქმა უნდა გთავაზობთ თქვენს. პილოტირებული ორბიტული სადგური საერთაშორისო კოსმოსური სადგური არის ერთობლივი საერთაშორისო პროექტი, რომლის შექმნაში მონაწილეობა 14-მა ქვეყანამ მიიღო, მათ შორის ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, რუსეთმა, იაპონიამ, კანადამ და სხვა დანარჩენებმა. კონსტრუქციის წონა შთამბეჭდა 417 ტონას შეადგენს, მისი სიგრძე კი დაახლოებით 110 მეტრამდეა. 1998 წლიდან საერთაშორისო კოსმოსურმა სადგურმა ორბიტაზე ჯამურად 6514 დღეღამე გაატარა. NASA სააგენტომ საკუთარ YouTube არხზე ახალი ვიდეო გამოაქვეყნა, რომელიც სადგურებს შიგნიდან უჩვენებს. ისინი შიდა მოწყობილობის დემონსტრირებას ახდენენ, რომელიც fisheye linzis გამოყენებით 4K ფორმატშია გადაღებული. იმისთვის, რომ მაყურებელმა გაიგოს ორბიტული სადგურის კონკრეტულ დროში ოპერატორი ზუსტად რომელ ადგილას იმყოფება, დროდადრო ეკრანზე სქემა ჩნდება, სადაც კონკრეტული სეგმენტები ნათდება და საქმე მხოლოდ იმაში არაა, თუ რას ვხედავთ ჩვენ, სად მუშაობენ და იმყოფებიან ამერიკელი ასტრონავტები, არამედ იმაშიც, რომ ჩვენ აუჩქარებლად გვიჩვენებენ გარემოს, სხვადასხვა მოწყობილობებს, უამრავ მავთულსა და გაუგებარ მილს, რაც ამ საერთაშორისო კოსმოსურ სადგურზე დამკვიდრებულ ატმოსფეროს გვაგრძნობინებს. გთავაზობთ დატკბეთ ამ სანახაობით. ტექნოლოგიური და სამეცნიერო პროგრესის მიუხედავად, კლაუნდებურად რთული რჩება კრეატიული დამშვიდობების მოფიქრება. ამიტომ უბრალოდ ნახვამდის.